ამერიკის სავაჭრო პალატა საქართველოში, როგორც მოხსენებათ გახლავთ, ერთ-ერთი ყველაზე დიდი და მძლავრი საერთაშორისო ბიზნეს ორგანიზაცია საქართველოში. ჩვენ პარტნიორებთან ერთად, ეს გახლავთ MAC Georgia, რომელიც ძალიან გამოცდილი ორგანიზაცია ამ სფეროში, მათთან ერთად ჩვენ დავაარსეთ სასტიპენდიო პროგრამა. პროგრამა განკუთვნილია იმ სტუდენტებისათვის, ვისაც არ აქვს სამწუხაროდ საშუალება, რომ გადაიხადოს სწავლების თანხა. ჩვენ დავაფინანსებთ ჩვენი სპონსორების მეშვეობით მათ 4 წლის სწავლების ხარჯებს და ასევე თუ ამის საჭიროება არსებობს, მათი განთავსების და ცხოვრების ხარჯებსაც. And now we're pleased that we have 61 motivated, ambitious scholars. I want to highlight, though, that this is not just a financial support program, but it's really cultivating a community of future leaders and professionals. ეს პროექტი ფინანსურ დახმარებაზე მეტს ნიშნავს. ეს არის დიდი გუნდი, რომელიც შესაძლებლობას გვაძლევს ჩვენი ამბიციები განვახორციელოთ და გვმატებს მოტივაციას. და მინდა ყველას მოვუწოდო, რომ ეს შესაძლებლობა ხელიდან არ გაუშვას და მონაწილეობა მიიღოს ამ პროექტში. It was amazing to participate with this tremendous group of young students. They are so impressive with a wide range of interests from all over the country, such dedication to their studies. მე წელს გავხდი ამ ჩემისა და მაკ ჯორჯიას სტიპენდიანტი და ეს დახმარების გარდა არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, რომ გავამახვილო ჩემი მთელი ყურადღება სწავლაზე და კარიერულ განვითარებაზე. მინდა ასევე მადლობა გადაუხადო სპონსორებს და უთხრა მათ არა მხოლოდ თანხები გაიღეს ამ პროგრამისათვის, არამედ მათ დააფინანსეს ამ ახალგაზრდების სწრაფვა იმისათვის, რომ ისწავლონ და ჩვენს ქვეყანას, ჩვენი ქვეყნის ეკონომიკას ჰქონდეს ძალიან კარგი წარმატებული მომავალი.